საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის განცხადებას საქართველოს შეერაღებული ძალების ომში უკრაინის წინააღმდეგ შესაძლო ჩართვასთან დაკავშირებით გამოხმაურება მოყვა პოლიტიკოსების მხრიდან. თავდაცვისა და უშრობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით გიორგი მარგველაშვილის განცხადება არის შეურაცხყოფელი თითოეული ჯარისკაცისთვის, სახელმწიფოსა და საზოგადოებისთვის. თავდაცვისა და შეერაღებული ძალების შეურაცხყოფად მიიჩნევს მარგველაშვილის განცხადებას ალეკ ველისაშვილიც, მისი თქმით ყოფილი უმაღლესი მთავარსარდლის მხრიდან. მსგავსი განცხადება გამოოგნებელია. მე შეგახსენებთ, რომ საუბარია გიორგი მარგველაშვილის მიერ გუშინ გაკეთებული განცხადებაზე, სადაც აღნიშნავს სამწუხაროდ რეალური მგონია, რომ ქართული სახელმწიფო შეერაღებული ძალებით დაეხმაროს რუსეთს და ქართულ ჯარისკაცებს მოუწოდოს წავიდნენ და იომონ უკრაინაში. სირცხვილია, რომ ამკაც ერქვა საქართველოს პრეზიდენტის სურაღაც რამდენიმე წლის წინ. მართლა სირცხვილია ეს ყველაფერი, რადგანაც ის ასეთ სამარცხვინო განცხადებს აკეთებს, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მძიმე მოსასმენი. პირველ რიგში ჯარისთვის, ბუნებრივია, აქედან გამომდინარე მათი აღშფოთება არ მიკვირს, მაგრამ უბრალოდ მარგველაშვილისგან საერთოდ არაფერი აღარ არის გასაკვირი. ეს იყო სამარცხვინო პრეზიდენტის პოსტზე და დღესაც აგრძელებს თავის სამარცხვინო საქმიანობას. სამწუხარო ამბავია ის, რომ საქართველოს ყავდა უმაღლესი მთავარსარდალი, რომელსაც აქვს ესეთი წარმოდგენა საქართველოს შეარაღებულ ძალებზე, თავდაცვის ძალებზე და სამხედროებზე. როდესაც შენ სახელმწიფოს და ჯარს ადანაშაულებ პოტენციურ ღალატში, ეს არის წარმოუდგენელი რამ. ჩვენმა ქვეყანამ გაიღო სისხლი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის და დამოუკიდებლობისთვის და აი ამ ბრძოლებში სწორედ ჩვენი ჯარისკაცები ეწირებოდნენ და მარგულაშვილი გამოდის და დღეს იძახის, რომ ის ჯარისკაცი, რომელიც გუშინ სამშობლოს იცავდა აი ამ აგრესიული ძალის წინააღმდეგ, გამოდიხარ და ეუბნები, რომ შენ ხარ პოტენციური მოღალატე და ხვალ საერთაშორისო სამართლის პრინციპების დარღვევით წახვალ და ამ ქვეყანას დაუდგები გვერდში და იბრძოლებ იმ ქვეყნის წინააღმდეგ, რომელსაც საქართველო აქტიურად უჭერს მხარს ყველა პლატფორმაზე. ეს არის სამარცხვინო განცხადება. ჩემი სურვილია, რომ ყველა მოურთხილდეთ სამხედროებს, რომლებიც არამხოლოდ მუშაობენ, არამედ სამშობლოს იცავენ და რაღაცა წითელი საზღვრები თუ წითელი ხაზები უნდა დავიცვათ იმისთვის, რომ ერთი მხრივ კი ბატონო ვაკრიტიკოთ ქართული უცნობი, რომელიც ამას იმსახურებს, მაგრამ მეორე მხრივ შევინარჩუნოთ მაღალი პატრიოტული სულისკვეთება ჯარში, რომელიც ისედაც საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია აი ამ პოლიტიკურ პროცესებიდან გამომდინარე. ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი თავდაცვის ძალების და ჩვენი შეიარაღებული ძალების და თითოეული პატრიოტი მებრძოლის სერჟანტის ოფიცრის, ვინც დღე და ღამე მსახურობს და დგას ქვეყნის ადარაჯვის. ეს არის შეურაცხყოფა და თან შეურაცხყოფას აყენებს ადამიანი, რომელიც იყო მთავარსარდალი ამ თავდაცვის ძალების, ამ ბიჭების და ქალებისაც, იმიტომ რომ ქალი სამხედროების ყოს. ეს არის შეურაცხყოფა. როგორ შეიძლება ასეთი რამის თქმა, რომ აი ხა ცოტა ხანში რუსეთის ხარეს იბრძოლებს ქართული ჯარი? ეს ქართველკაც როგორ უნდა ამოგივიდეს პირიდან და მით უმეტეს როგორ უნდა ამოგივიდეს ასეთი სიტყვები ყოფილ თავარსარდალს?